ხოლო სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ქორეოგრაფმა მარიამ ალექსიძემ გიორგი ალექსიძის სახელობის თბილისის თანამედროვე ბალეტის დასთან ერთად შექმნა ახალი კომპოზიცია. და რაოდენ სიმბოლურია, რომ დღეს სწორედ ალექსი მაჭავარიანის მემკვიდრე, ჩვენი საამაყო მამულიშვილი, ვახტანგ მაჭავარიანი უდირიჟორებს ნაწყვეტს ამ ბალეტიდან. მაშასე, დირიჟორი ვახტანგ მაჭავარიანი, დამდგმელი ქორეოგრაფი მარიამ ალექსიძე, სპეციალურად დღევანდელი დღისთვის შექმნილი კომპოზიციით „ვეფხისტყაოსანი“. Thank you.